სისხლიანი გარჩევა ქუთაისში, მეზობლებს შორის დაპირისპირება მკვლელობით დასრულდა. მოკლული 50 წლის მამაკაცია, ხოლო მკვლელობაში ეჭვმიტანილი 25 წლის ახალგაზრდა, რომელიც ამჟამად იმალება. ყოფილი მეზობლების დაპირისპირების მოტივი ცნობილი არის, თუმცა ადგილობრივები ადასტურებენ, რომ ეჭვმიტანილსა და გარდაცვლილს შორის უთანხმოება რამდენიმე წელი გრძელდებოდა. ყოფილ მეზობლებს შორის დაწყებული სიტყვიერი შელაპარაკება სისხლიან გარჩევაში გადაიზარდა. 25 წლის მამაკაცი 50 წლის მაიზერ ბანძელაძეს ჯერ ფიზიკურად გაუსწორდა, შემდეგ კი გუმკერდის არეში ცივი იარაღით რამდენიმე ჭრილობა მიაყენა. დაზარალებული თავადმყოფოში მიყვანიდან რამდენიმე საათში გარდაიცვალა. პაციენტი იქნა მოყვანილი ახლობლების მიერ საკუთარი ავტომანქანით უგონო მდგომარეობაში. შემოსვლისას იყო უკიდურესად მძიმე ზოგადი მდგომარეობა, ანუ პაციენტი იყო უგონოდ. გაკეთდა ოპერაცია, აქ იყო დიაგნოზი თორაკო აბდომინალური ჭრილობა, შესაბამისი ჩარევები გაკეთდა, მისი გადარჩენა ვერ მოხერხდა და იღუპა პაციენტი. შემთხვევა ქუთაისში ლესერიძის ქუჩაზე გამთენიისას მოხდა. მეზობლების თქმით, მათ ჯერ ცეცხლსასროლი იარაღიდან გასროლის მოხდა, იგონეს შემდეგ მამაკაცის ძახილი, რომელიც შველას ითხოვდა. რა გახდა ყოფილ მეზობლებს შორის დაპირისპირების მიზეზი, ამაზე კამერისთვის საუბარი ლესერიძის ქუჩის მცხოვრებლებს არ სურთ. პირად საუბრებში კი ამბობენ, რომ მკვლელს და გარდაცვლილს უთანხმოება ჰქონდათ. საღამოხანი იყო, სროლის ხმა გავიგონე, ეს არ ბავშვებს ამეცადინები და დაგვიანებით გამოვედი, მართლა არის იმწუთი არ გამოსულ ვარ. ხალხი იყო ქუჩაში. ვინისრო და რა ისო და ეს ნამდვილად არ ვიცი. პოლიციის მანქანები ნამდვილად არ დამინახავს. ერთი ბავში გადასული იყო მე სადგურთან. ხო. რაღაც აი რა. აქ აღარ შორობდა იგი. ხო. ხო, ხალხი. მერე მოხდა. არენაც მოსული იყო გუში ნახსტუმრად? ალბათ, ალბათ. რამდენი წლისა ის ბავში მე ვარა? იმა ის მან 25-26 მეტი არ. და ერთად სვამდნენო თუ რა რატომ მოხდა შეიძლება არა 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 გეიგი ასე რომ მოკლენ მაიზერა ეგ არა ხელი არის შინე რა ხარო მოხდა როგორ მოხდა რა მოხდა მას შორის არაფერი დანითა თუ პისტოლეტით მოკლოდით თუ იცით საღამო საათებში ხო მაგრამ დანით თუ პისტოლეტით ვერ გეტყვი დანაშაულში ეჭვმიტანილი 25 წლის მამაკაცი ამდრომდე იმალება მომხდარზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 108 მუხლით დაიწყო საკუთარი ცოლის მკვლელობაში ეჭვმიტანილი მეუღლე დაკავებულია. 1980 წელს დაბადებულმა მამაკაცმა 36 წლის ქალბატონი ეჭვიანობის ნიადაგზე ცეცხლსასროლი იარაღიდან გასროლით მოკლა. მედიკოსების მცდელობის მიუხედავად ქალბატონის გადარჩენა ვერ მოხერხდა. შემთხვევა გუშინ იმ დროს მოხდა, როცა გარდაცვლილი სამსახურიდან გამოდიოდა. მომხდარზე სისხლის სამართლის საქმე განზრახ მკვლელობის მოხლით არის აღძრული.